ვისწავლეთ საკუთარ შეცდომებზე, ნებისმიერი ინვესტიცია დაიწყეთ ლოცვით, გახსოვდეთ, რომ უფასო სადილი არ არსებობს, თუ კი გსურთ მეტი შემოსავალი, მოიქეცით ხალხის მასისგან განსხვავებულად. ეს არის რამდენიმე გამონათქვამი ადამიანისა, რომელსაც კოლეგები ფასიანი ქაღალდების ბაზრის ნამდვილ გურუდ მოიხსენიებენ. მისი პროგნოზები ყოველთვის მართლდებოდა, მაგრამ ამავე დროს ის მსოფლიოში ერთ-ერთ ყველაზე რისკიან ინვესტორად იყო მიჩნეული და ახალ ბაზრებზე სხვებზე ადრე ახორციელებდა კაპიტალის დაბანდებას. ეს არის ჯონ ტემპტონის დიდი ბიზნესი რადიო პალიტრისა და პალიტატივის ეთერში. მე ვარ გიორგი კალანდაძე, გამარჯობა. მან კარგად იცოდა, როგორ ექცია 1 დოლარი მილიარდად. ავტორიტეტულმა ჟურნალმა Money მის დაასახელა ფასიანი ქაღალდების ბაზრის საუკეთესო ექსპერტად ბოლო 10 წლეულის მანძილზე. მან დაბადებულმა სიღარიბეში თავისი ხანგრძლივი სიცოცხლის მანძილზე არ მხოლოდ ქონება დააგროვა, არამედ გამოაქვეყნა კრებული რეკომენდაციები, თუ როგორ უნდა მოიქცეთ საფონდო ბაზარზე ინვესტირებისას. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენი გმირი დღეს ცოცხალი აღარ არის, მისი წიგნი დღესაც ბესტსელერთა შორის არის. ის როგორც თავისი ეპოქის ერთ-ერთი უმდიდრესი ადამიანი, არამხოლოდ ნიჭიერი და შორს მჭურეტელი ფინანსისტი, არამედ უაღრესად რელიგიური პიროვნებაც იყო. მისთვის ცხოვრების სას სხვების დახმარება წარმოადგენდა. ჯონ ტემპლტონი 1912 წლის 29 ნოემბერს ამერიკის სამხრეთ აღმოსავლეთით პატარა ქალაქ უინჩესტერში დაიბადა. მისი მშობლები ფერმერები იყვნენ. ისინი პრესვიტერიანულ ეკლესიას მიეკუთვნებოდნენ, რაც აისახა კიდეც მისი აღზრდის პროცესში. მშობლები პატარა ჯონს ასწავლიდნენ თავისუფლების მოყვარეობას, ლოცვის ძალას, კეთილშობილებასა და დისციპლინირებულობას. მიუხედავად იმისა, რომ მშობლები საკმაოდ ღარიბად ცხოვრობდნენ, მან ბავშვობის ასაკიდან იცოდა, რომ აუცილებლად გამდიდრდებოდა. 12 წლის ასაკში ფორდის მარკის ძველი და დაზიანებული ავტომობილი იყიდა, გადაიხადა რა თითეულში 10-10 დოლარი. შემდეგ მეგობართან ერთად ორი დაზიანებული ავტომანქანიდან ერთი ააწყო, რომელსაც მართავდა, სანამ სკოლა არ დაასრულა. იმ დროს, როდესაც ჯონი დამამთავრებელ კლასში იყო, მიმდინარეობდა ტენესის შტატში ხმაურიანი სასამართლო პროცესი, რომელიც მოსახლეობაში ცნობილი გახდა როგორც მაიმონის პროცესი. ის მიდიოდა ადგილობრივი სკოლის მასწავლებლის ჯონ სკოუპსის წინააღმდეგ. ის მანამდე დამკვიდრებული წესების საწინააღმდეგოდ საკუთარ მოსწავლებს დარვინის თეორიის შესახებ მოუთხრობდა. ამ პროცესმა ყმაწვილზე ძლიერი მოქმედა. თუ კი მანამდე მთელ თავის დროს ქუჩაში თანატოლებთან თამაშს შეატარებდა, მაიმუნის პროცესმა ის ძალიან შეცვალა. მოგვიანებით უკვე ზრდასრულ ასაკში ჯონიმ სასულიერო საკითხებს არაერთი წიგნი მიუძღვნა. შესაბამისად, როგორც ბევრი სხვა ფილანტროფი, ის თავის ქმედებას იქითკენ მიმართავდა, რომ აქცენტს მატერიალურ დახმარებაზე აკეთებდა. მაგალითად, მშიერდ საკვებს აძლევდა, ფინანსებს სამედიცინო დახმარების სრულყოფაზე ხარჯავდა და დახმარებას უწევდა ხელოვნების ხალხს. ის მაქსიმალურად ცდილობდა ხელოვნება და რელიგია ერთმანეთთან დაეახლოებინა. შედეგად უკვე ზრდასრულ ასაკში, როდესაც ჯონ ტემპლტონი აღნიშნული შინაარსის კამათს შეესწრებოდა, მისი საყვარელი ფრაზა იყო: „არ იდავოთ, იქნებ ორივე მხარე მართალი ხართ“. ჯონი მშობლიურ უინჩესტერში ერთ-ერთი გამონაკლისი იყო, ვინც სკოლის დასრულების შემდეგ უნივერსიტეტში სწავლის გაგრძელების სურვილი გამოთქვა. მან იელის პრესტიჟულ უნივერსიტეტში ჩააბარა, აღნიშნული სასწავლებელი იმდროსაც ამერიკაში ერთ-ერთი საუკეთესო იყო. ჯონს ბავშვობიდან უყვარდა წიგნის კითხვა, განსაკუთრებით კი გამოჩენილი ფინანსისტების და ცნობილი მისიონერების ბიოგრაფიები აინტერესებდა. ის ოცნებობდა, ან მილიონერი, ან ფინანსისტი, ან მისიონერი გამოსულიყო. უკვე დასულ ასაკში ჯონი საფონდო ბაზრი და საბიჟო კოტირებებზე დაკვირვებით დაინტერესდა. სხვათაშორის იელის უნივერსიტეტში მისი სწავლის პერიოდი ამერიკაში დიდი დეპრესიის პერიოდს დაემთხვა. ამის გამო ჯონი იძულებული გახდა საკუთარი ხარჯები თავადვე გამოემუშავებინა და ეკონომიურად ეცხოვრა. დიდმა დეპრესიამ, რომელიც 1929 წლიდან თითქმის 10 წლის განმავლობაში გრძელდებოდა, ტემპტონების ოჯახი გააკოტრა. ამდენად მათ უკვე აღარ შეძლოთ მატერიალურად მომავალი მილიარდერის დახმარება. დიდმა დეპრესიამ გამოიწვია უამრავი ბანკის გაკოტრება, რეკორდული უმუშევრობა, ისევე როგორც მთლიანი ეროვნული პროდუქტის, ინდუსტრიული წარმოების აქციათა ბაზარზე ფასთა და ასევე პრაქტიკულად ეკონომიკის ზრდის ყველა პარამეტრის მკვეთრი ვარდნა. ვარდნის პიკი მიღწეული იქნა უკვე 1933 წელს, თუმცა მხოლოდ მეორე მსოფლიო ომის შემდეგ მოხერხდა ისეთი ინდიკატორების, როგორიცაა ინდუსტრიული წარმოება, საწარმოო აქციათა ფასებისა და გლობალური ერთობლივი შიდა პროდუქტის იმ დონეზე დაყვანა, როგორც იყო 1929 წელს. სწავლისგან თავისუფალ დროს ჯონი მუშაობდა უნივერსიტეტში სხვადასხვა წვრილმან ადმინისტრაციულ თანამდებობებზე, თუმცა არც თუ ისე იშვიათად მისი შემოსავლის მატების წყაროს ბანკოთი ფულზე თამაში წარმოადგენდა. ჯონი ჩინებურად თამაშობდა პოკერს და შესაბამისად ხშირად იგებდა კიდეც, რაც მის მწირ ბიუჯეტს მცირედით ზრდიდა.
1934 წელს ჯონმა იელის უნივერსიტეტი წარჩინები დაასრულა, რომლის შემდეგაც მან სწავლა ოქსფორდში განაგრძო. ამის შესაძლებლობას იძლეოდა ის სტიპენდია, რომელიც მან მაღალი აკადემიური მოსწრების გამო მიიღო. ოქსფორდის კურსის დასრულების შემდეგ ჯონს სამართლის სფეროში სამეცნიერო ხარისხი მიენიჭა. სხვათა შორის, ოქსფორდში სწავლისას ის დაუმეგობრდა იტალიელ ახალგაზრდას მიქელანჯელო ანტონიონის, რომელიც შემდეგ ცნობილი კინორეჟისორი გახდა. აღსანიშნავია, რომ იმხანად ოქსფორდის უნივერსიტეტის იურიდიული სკოლა თავისი სოციალისტური ხედვებით გამოირჩეოდა. ბევრი იქაური სტუდენტისგან განსხვავებით, ჯორჯ ტემპლტონს აღნიშნული პოზიცია არ გაუზიარებია. ოქსფორდის უნივერსიტეტის დასრულების შემდეგ ჯონ ტემპლტონი თავის უნივერსიტეტელ მეგობართან ერთად სამოგზაუროდ წავიდა. თუმცა მისი ვიზიტის მიზანი დასვენება არ ყოფილა. საქმე ისაა, რომ ტემპლტონს მსოფლიო ეკონომიკისა და საფონდო ბაზრის შესწავლა სურდა. 7 თვის განმავლობაში მეგობრებმა მოიარეს 35 სახელმწიფო, ფული რომ დაეზოგათ მათ ღია ცისქვეშ ეძინათ და იკვებებოდნენ ხილით, ბოსტნეულითა და ნადები პურით. ჩემთვის ეს იყო ეკონომიურობის სერიოზული გაკვეთილი, რომელმაც მომამზადა ინვესტიციების საკითხზე შეძლებული ადამიანების მრჩევლის კარიერისთვის და მასწავლა ისეთი აქციების აღმოჩენა, რომელთა ღირებულებაც საბაზროზე ბევრად ნაკრებია, აღნიშნა მოგვიანებით ჯონ ტემპლტონმა. უკვე 1927 წელს ჯონ ტემპლტონი კარიერას ნიუ-იორკში, უოლ-სტრიტზე იწყებს. 2 წლის განმავლობაში საფონდო ბაზრის წესებს სწავლობს, მაგრამ 2 წლის შემდეგ თავ საკმარისად გამოცდილად მიიჩნევს, რომ თავისი პირველი სარისკო ოპერაციები ჩაატაროს საფონდო ბაზარზე. ჯონის აქტიურ ბიზნესში ჩართვა დროში მეორე მსოფლიო ომსა და მისგან გამოწვეულ ფინანსურ ციებს ხელებს დაემთხვა. სწორედ მაშინ, როდესაც თითქმის რისკისთვის აშკარად შეუფერებელი დრო იყო, ჯონმა თავის უფროს $10,000 სესხი გამოართვა. ისეთი დაბალანაზღაურებადი ახალგაზრდისთვის, როგორც მაშინ ჯონი იყო, $10,000 უზარმაზარი თანხა გახლდათ. რისკი ფუჭი რომ აღმოჩენილიყო, ჯონს კიდევ დიდხანს მოუწევდა საკუთარი უფროსისთვის სესხლის დაფარვა. ინვესტირებით ის წესი, რომელსაც ჯონ ტემპლტონი მისდევდა, იმხანად სრულებთაც არ იყო გავრცელებული. მეტიც, ტემპლტონი ფულს აბანდებდა არა უფრო საიმედო ინსტრუმენტებში, არამედ ირჩევდა კომპანიებს მცირე კაპიტალიზაციით, რომელთა აქციების ღირებულებაც $1-ზე მეტი არ იყო. მიუხედავად იმისა, რომ ჯონ ტემპლტონმა საკმაოდ დიდი რისკი გასწია, მან გაამართლა. ჯონმა თანხა გააოთხა, მაგრამ შედეგად მან კრედიტი დააბრუნა და დამოუკიდებელი ბიზნესის დასაწყებად აუცილებელი საწყისი კაპიტალის დააგროვა. სხვათა შორის, იმავე 37 წელს მოგზაურობიდან დაბრუნებულმა ჯონმა ცოლად შეირთო ვინმე ჯუდით ფოლკი. ახალგაზრდებმა ტენესის შტატის ქალაქ ნეშილში დიდი ქორწილი გადაიხადეს, რომელიც კიდევ ბევრჯერ გახდა ადგილობრივი საზოგადოების მითქმა-მოთქმის საფუძველი. ჯონისა და მისი ახალგაზრდა მეუღლის გაღიმებული ფოტოები კიდევ რამდენიმე ხანი არ ჩამოდიოდა ტენესის ჟურნალ-გაზეთების პირველი გვერდებიდან. ახალგაზრდებმა სამოგზაურო ადგილად მეზობელი მექსიკის დედაქალაქის გარეუბანი სოჩი მიუკუ აირჩეს. საქორწინო მოგზაურობიდან ახალგაზრდა წყვილი პირდაპირ ნიუ-იორკში დაბრუნდა, რათა ახალი ცხოვრება დაეწყოთ. ქორწილის შემდეგ ტემპლტონის წყვილი შეთანხმდა, რომ საკუთარი შემოსავლის ნახევარს გადაინახავდა. მათ არასდროს აუღიათ სამომხმარებლო კრედიტი, თუნდაც საკუთარი საცხოვრებლის საყიდლად. მათ სახლი იმ დანაზოგით შეიძინეს, რომელსაც წლების მანძილზე აგროვებდნენ. ჯერ კიდევ დედამიწის გარშემო მოგზაურობისას მან 100 საინვესტიციო კომპანიაში წერილები გააგზავნა. შედეგად ამერიკის საფინანსო დედაქალაქში ჩასვლისას მან რამდენიმე გასაუბრება გაიარა, რომლებიც დაკავებულნი იყვნენ საინვესტიციო კონსულტირების განხორციელებით. ჯონის პირველი რეგულარული სამუშაო იყო სტაჟიორის დაბალანაზღაურებადი თანამდებობა ნიუ-იორკის ერთ-ერთ საბროკერო ფირმაში, რომელიც დაკავებული იყო საინვესტიციო კონსულტირებით. თუმცა, როგორც მოგვიანებით თავად ჯონ ტემპლტონმა აღნიშნა, დაბალი ხელფასის მიუხედავად ამ პოზიციაზე მას დიდი გამოცდილების მიღების შესაძლებლობა ჰქონდა. მომავალი მილიარდერის ხელფასი იმხანად თვეში $150 იყო. ოჯახს თავი რო გაიტანა, მუშაობა დაიწყო ჯონის მეუღლემაც, რომელიც მოდელად მოეწყო Chrysler Building-ში განთავსებულ სარეკლამო სააგენტოში. რეკლამის შემდეგ შეიტყობ, თუ როგორ გახდა ჯონ ტემპლტონი არა მხოლოდ მსოფლიოს ერთ-ერთი უმდიდრესი ადამიანი, არამედ მსოფლიო ბესტსელერის ავტორიც, რომელშიც იქ დამწყებ ფინანსისტებს ჩევებს აძლევდა. დიდი ხნის შემდეგ ჯონ ტემპლტონს კითხეს თავისი პირველი გარიგების შესახებ. მან უპასუხა, რომ ბირჟაზე პირველ წარმატებას ლატარეაში მოგებად არ მიიჩნევდა. პირიქით თქვა მან, მე ყველაფერი წინასწარ მქონდა გათვლილი. როგორც გაირკვა, დასესხები $10,000 მან გაანაწილა იმ კომპანიებზე, რომელთა აქციებიც ყველაზე ნაკლები ღირდა. ზოგიერთი მათგანი გაკოტრდა, მაგრამ სხვები, რომლებმაც შეძლეს სავალო 40-დან ამოსვლა და ფინანსური მდგომარეობის გამოსწორება, სწრაფად გაძვირდნენ და იოლად გადაფარეს ის დანახარჯები, რაც თავის დროზე ჯონ ტემპლტონს ჰქონდა გაწეული.
თუ კი თქვენ ყიდულობთ იმავე ფასიან ქაღალდებს, რასაც ცხვები, მსგავს შედეგს მიიღებთ, რასაც ცხვები იღებენ. ასეთი იყო ჯობ ტემპტონის გამონათქვამი ფასიანი ქაღალდების ბაზრის თაობაზე. იმხანად აქციებით ვაჭრობის ჩვეული სქემა ასეთი იყო. ქაღალდების ყიდვა შეიძლება და დაფალფასად და მისი გაყიდვა მაშინ, როდესაც მისი ფასი გაცილებით მეტი იყო. ტემპტონი ინვესტირებას ახორციელებდა ისეთ კომპანიებში, დარგებსა და ქვეყნებში, რომლებიც მძიმე ფინანსურ მდგომარეობაში იყვნენ და შესაბამისად ასეთ ფასიან ქაღალდებს ის ყველაზე დაბალ ფასში ყიდულობდა. მალე ჯონის ცხოვრებაში ღირს შესანიშნავი რა მოხდა და ის დაკავშირებული იყო მეორე მსოფლიო ომის დაწყებასთან. 1939 წელს ის გერმანიის მიერ პოლონეთში შეჭრით დაიწყო, მალე მთელი ევროპა ომის ცეცხლში გაეხვა. რაც შეხება ამერიკას, მისი ეკონომიკა მსხვილი სახელმწიფო დაკვეთების წყალობით კრიზისიდან გამოდიოდა. ჯონმა ეს გარემოება გაითვალისწინა და შეიძინა 104 კომპანიის აქციები, საიდანაც 34 მათგანი გაკოტრების პირას იყო. 4 წლის თავზე ჯონმა ეს აქციები 4-მაგ ფასად გაყიდა. საკუთარ წიგნში, რომელშიც მოთხრობილია მისი შეხედულებები საფინანსო ბაზრის მოწყობის შესახებ, წერია: აბორიგენ ამერიკელებს, რომლებმაც კუნძული მანჰეტენი 1626 წელს ჰოლანდიელებს მიიყიდეს იმ ფასად, რომლებიც დღეს 4 დოლარს უტოლდება, ეს ფული წლიურ 8%-ად რომ დაებანდებინათ, დღეისათვის დარიცხული პროცენტები საკმარისი იქნებოდა კუნძულზე არსებული უძრავი ქონების გამოსასყიდად. 1940 წელს ჯონ ტემპტონმა $5000 საინვესტიციო საკონსულტაციო ფირმა იყიდა და კერძო კლიენტებთან მუშაობას შეუდგა. მას გამოადგა ის გამოცდილება, რომელიც სოფლიოს გარშემო მოგზაურობისას მიიღო. ამრიგად ჯონ ტემპტონი ერთ-ერთი პირველი იყო, რომელმაც საერთაშორისო საფინანსო ბაზრებზე დაიწყო საქმიანობა. იმხანად ეს მის ამერიკელ კოლეგებს ნაკლებად აინტერესებდათ. პარალელურად ტემპტონი მუშაობდა ავტომობილების უძრავი ქონებისა და ავეჯის ყიდვა-გაყიდვის სექტორებში. 1941 წელს ჯონ ტემპტონის ცხოვრებაში დიდი ტრაგედია მოხდა. ავტოკატასტროფის შედეგად მისი მეუღლე ჯუდითი გარდაიცვალა, რომელთანაც მას არა მხოლოდ პირადი, არამედ სამსახურეობრივი ურთიერთობებიც აკავშირებდა. ხალხი ხშირად მეკითხება, თუ სად არის ყველაზე საუკეთესო პერსპექტივა. ეს არასწორი შეკითხვაა. სად არის ყველაზე ცუდი პერსპექტივა? ესაა სწორი შეკითხვა. მიზანი ისაა, რომ ნახოთ ყველაზე დაცემული ფასი, აღნიშნავდა ჯონ ტემპტონი თავის ერთ-ერთ წიგნში. 1944 წელს ჯონმა დააფუძნა კომპანია Tempton Ground Foundry, რომელიც მან კანადაში დაარეგისტრირა. ამით მან შეამცირა საგადასახადო ზეწოლა ფონდის მეპაიებზე, რადგან მაშინ კანადაში არ არსებობდა შესაბამისი გადასახადი. ახალი ფონდის საქმიანობის სტრატეგიად მან უკვე კარგად აპრობირებული მიმართულება აირჩია. ანალიტიკოსების შეფასებით ყოველი $100,000, რომელიც აღნიშნულ ფონდში იყო ინვესტირებული, 1999 წლისათვის $55 მილიონამდე იყო გაზრდილი. ფონდის ერთ-ერთი პირველი კლიენტი იყო ვინმე ლეროი პასლი, რომელმაც თავის დროზე გარისკა და ჯონ ტემპტონის ფონდში $65,000 დააბანდა. 40 წლის თავზე მისი ქონება $37 მილიონი იყო. 2 წლის თავზე ჯონ ტემპტონმა მარკეტინგის კონსულტანტ უილიამ ტემპტონთან ერთად კიდევ ერთი ფირმა ტემპტონ დემბროთ კორპორეიშენი ჩამოაყალიბა. ამით მათ შექმნეს სექტორული ურთიერთცესხების სპეციალიზირებული ფონდი ატომური, ქიმიური, ელექტრონული მრეწველობისა და ტექნოლოგიური სექტორებისთვის. 1950-იანი წლების ბოლოს ინვესტორთა ინტერესები ასეთი ტიპის სპეციალიზირებული ფონდებისადმი გაიზარდა. შესაბამისად, ყოველივე პოზიტიურად აისახა ჯონ ტემპტონსა და მის ბიზნესზე. 1958 წელს ჯონი ხელმეორე დაქორწინდა, ამჯერად კი მისი რჩეული გახდა ვინმე აირინ ბატლერი. 60-იან წლებში ჯონმა თავის კომპანიებში წილი გაყიდა და დააფუძნა რამდენიმე წარმატებული და შემოსავლიანი ფონდი. ჯონ ტემპტონი ერთ-ერთი პირველი იყო ამერიკელი ინვესტორებიდან, რომელმაც 1960-იან წლებში იაპონიის ეკონომიკაში ფულის დაბანდება გადაწყვიტა. ის მიიჩნევდა, რომ აღნიშნული ქვეყანა უახლოეს პერიოდში შეძლებდა საკუთარი წარმოების განვითარებას. მსგავსი გადაწყვეტილება მიიღო მან ჩინეთისა და აზიის სხვა სახელმწიფოების ეკონომიკებში ინვესტირების შემთხვევაშიც. 1964 წელს ჯონ ტემპტონმა ამერიკის მოქალაქეობაზე უარი თქვა. ამ გარემომებამ მას საშუალება მისცა საომალოდ $100 მილიონი ქველმოქმედებისთვის გაეღო. მან მიიღო 2-მაგი მოქალაქეობა ბაჰამის კუნძულების და გაერთიანებული სამეფოს და ბაჰამების დედაქალაქ ნასაუში დასახლდა. თავისი მილიონერი კოლეგებისგან განსხვავებით ჯონ ტემპტონი საკმაოდ მოგრძელებულად ცხოვრობდა. მას ჰქონდა ძველი როლს-როისი, რომელსაც ის თავად ატარებდა. მისი დრო ჩვეულებრივად გადიოდა ის წერდა წიგნებსა და ხელმძღვანელობდა თავისივე სახელობის ფონდს. ჯონ ტემპტონი აღნიშნავდა, რომ ინვესტიციები იმაზე წარმატებული იყო, ვიდრე მას ოფისი როკფელერ ცენტრში ჰქონდა. როდესაც თქვენ მანჰეტენზე ხართ, გაცილებით რთულია ბრბოს წინააღმდეგ წასვლა, ამბობდა ის. ფინანსების სფეროს გარდა ჯონ ტემპტონის ცხოვრებაში უდიდესი ადგილი ეკავა რელიგიას.
ის ღრმად მორწმუნე ადამიანი იყო და 12 წლის განმავლობაში ეკავა პრინსტონის სასულიერო სემინარიის თავმჯდომარის პოსტი. 42 წელი კი აღნიშნული დაწესებულების მეორე გახლდათ. სხვადასხვა საქმიანი უნარები მან გამოავლინა, როდესაც 1993 წლამდე პრესვიტერიანული სამწყსოს საპენსიო ფონდს ხელმძღვანელობდა. სხვადასხვა თუკი საეკლესიო საქმეებში ჯონი თავის ბიზნეს უნარებს ხშირად იყენებდა, ბიზნესში მისი ფონდების დირექტორთა საბჭოს არც ერთი სხდომა არ იწყებოდა ლოცვის გარეშე. ამასთან ლოცვაში ითხოვდნენ არა სიმდიდრესა და კეთილდღეობას, არამედ სიმშვიდესა და აზრის სიცხარეს. თავის ინტერვიუებში ტემპტონი ხშირად ამბობდა, რომ კონკურენტული ბიზნესი გარკვეულწილად პასუხობს კიდეც რელიგიური ორგანიზაციების წმინდა მიზნებს. ის ამბობდა, რომ ბიზნესი ღარიბებს უფრო მეტად ამდიდრებს, ვიდრე ნებისმიერი სხვა სისტემა, რომელიც კაცობრიობას ისტორიის მანძილზე ჰქონია. მისი თქმით, ბიზნესი ამცირებს ხარჯებს, ზრდის მრავალფეროვნებასა და აუმჯობესებს ხარისხებს. თუკი ბიზნესი არაეთიკურია, ის არსებობას შეწყვეტს. შეიძლება ეს არც ისე სწრაფად იყოს, მაგრამ აუცილებლად დროთა განმავლობაში ეს მოხდება, ამბობდა ჯონ ტემპტონი. ცხოვრების ბოლო წლები სერ ჯონ ტემპტონი ძირითადად ქველმოქმედებით იყო დაკავებული. ამისით მან დააფუძნა სპეციალური ფონდი, ჯონ ტემპტონ ფაუნდეიშენი, რომელიც ყოველწლიურად $40 მილიონ პროექტების დაფინანსებას ახორციელებდა. 1997 წელს გაერთიანებული სამეფოს მონარქმა ელისაბედ მეორე მას რაინდის წოდება მიანიჭა მნიშვნელოვანი საზოგადოებრივი საქმიანობისთვის. 2007 წელს ჟურნალმა Time-მა ჯონ ტემპტონი დაასახელა სამყაროს ყველაზე გავლენიან 100 ადამიანს შორის. მსოფლიოსთვის ასევე ცნობილია ტემპტონის პრიზი, რომელიც ყოველწლიურად გადაიცემა სულიერების კვლევაში შეტანილი პროგრესისათვის. პრემია დაფუძნდა 1972 წელს. დადგენილი წესის თანახმად, თანხა, რომელსაც ტემპტონის პრემიის გამარჯვებული მიიღებს, ნობელის პრემიაზე მეტი უნდა იყოს. სხვადასხვა დროს აღნიშნული ჯილდოს მფლობელები იყვნენ ისეთი გამოჩენილი მოღვაწეები, როგორიცაა დედა ტერესა, ალექსანდრ შოლზენიცინი და დალაი ლამა. საჯარო გამოსვლებში ჯონ ტემპტონს ხშირად უთქვამს, რომ არ მიესალმება მსოფლიოში გაძლიერებულ სოციალურ მოძრაობასა და ბიზნესის სახელმწიფო რეგულირებას. ერთხელ, როდესაც მან აზიის ქვეყნებში იმოგზაურა, აღმოაჩინა ის ცვლილებები, რომლებიც აღნიშნულ სახელმწიფოებში განხორციელდა მისი ბოლო მოგზაურებიდან მოყოლებული. მაგალითად, ინდოეთში, სადაც სოციალიზმი შენდებოდა, ხალხის სასიკეთოდ არაფერი შეიცვალა და მოსახლეობა კიდევ უფრო გაღარიბებული დახვდა. ჰონგ-კონგში კი, სადაც საბაზრო ეკონომიკა ვითარდებოდა, მოსახლეობამ ბიზნესის კეთება ისწავლა. ტემპტონის შეფასებით, სოციალიზმი და სახელმწიფო რეგულირება კაცობრიობის ეკონომიკური განვითარების მთავარი მტრები იყვნენ. სერ ჯონ ტემპტონი 2008 წელს 95 წლის ასაკში გარდაიცვალა. სიცოცხლის ბოლო წლები მან ბაჰამის კუნძულებზე ქალაქ ნასაუში გაატარა. მას მინიჭებული ჰქონდა ათობით საპატიო ხარისხი მსოფლიოს წამყვანი უნივერსიტეტების მიერ. გახდა სხვადასხვა ფონდების, საავადმყოფოების, ასოციაციების, საგანმანათლებლო ცენტრების, სამეურვეო საბჭოს ხელმძღვანელი. ჯონ ტემპტონი მიჩნეულია როგორც ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი ფილანთროპი მსოფლიოში. მან საქველმოქმედო მიზნებისთვის 1 მილიარდ დოლარზე მეტი დაიწყო. ის იყო დიდი ბიზნესი რადიო პალიტასა და პალიტასთვის. დროებით.